ბრაზდებოდნენ ზიურში, რატომ არ ალაგებენ გოგონებიც, იმიტომ გოგო და დამლაგებელი ხომ არსებობს, როგორც ჩვენ გვყავს. ხო, მაგრამ ალაგებდნენ გოგოებიც, იცი? არა. მართლა გეუბნები, უზარმაზარი მორებს ეზიდებოდნენ გოგოებიც, როგორც ბიჭები. ერთნაირად ეზიდებოდნენ. ის ვიცი რომ შენ მასეც რაღაცას ვერ გააკეთებდი. რატო? რავი, აბა. რატო? გაჩერი ხალები. რატო ვერ გავაკეთებდი? რატო? ეს მოჭრიდი? რატო ვერ მოვჭრიდი? ძნელია. ძნელია, მაგრამ ბიჭისთვისაც ხო ძნელია. ახლა გამახსენდა, სოფელში ხომ თემო ხე მოჭრა. ხო, მეც კი შემიძლია რომ მოვჭრა ხე. მოჭერი? შემიძლია. არ მომიჭრია, მაგრამ თუ დამჭირდა მოვჭრი. იცი რა? რა? თუთასა მოგიღე. აბა. რომელი?